იცი ღმერთის ერთი მესიის შესახებ? ამ კაცს ალის ეძახდნენ. ჰაზარეთ ალი. მეომართა მეფე იყო. მის შესახებ ყველა მიცის. ერთხელ ერთ ბრძოლაში საკუთარი მტერი მოიგერია და ძირს დააგდო. უნდოდა ხმლითა ეკუწა, როდესაც მტერმა სახეში შეაფურთხა. ნა ბიჭვაროო უთხრა. სწორედ ამ დროს ალიმ საკუთარი ხმალი დააგდო. კაცი შოკში ჩავარდა. კითხა ეს რატომ გააკეთეო? უპასუხა მე ჩემს ღმერთს მემსახურები. შენ კი სახეში შემაფურთხე და ამ დროს ჩემი ბრაზი Sen yüzüme tükürdün. სადღაც გაქრა, რადგან მე ჩემი ღმერთის მეომარი ვარ. Ben Allah'ım. და არა ბრაზის. Nefsimin değil.